2012 წლის 25 დეკემბერს მან მიიღო შეფასება რუს ჯორჯიაში მუშაობდა იმათ მუშად. მას დაეჯახა კონტეინერ მზიდი, ეგრეთ წოდებული ფანტუცი. დაეჯახა, გადაუვარა რა, უკანასვლით მიდიოდა და მიიღო უმძიმესი ტრავმა. ესე იგი მის გადარჩენას საერთოდ არ ელოდებოდნენ. სამი თვე შოკში იყო, კომატოზურ მდგომარეობაში იყო. შემდეგ ნელ-ნელა, შემდეგ მას დაერთო თავის ტვინის შეშუპება დაიწყო რა. ნუ ეხლა ორი წელი გავიდა მას შემდეგ და უკეთესობას ჩვენ ვერ ხედავთ ვერაფერს, იმიტომ რომ თანხაც არ არის. თანხა რო ყოფილიყო, ჩვენ რო ვითხოვდით ორი წლის უკან შეფესება რუს ჯორჯიიდან თანხას 50,000 ლარს, ამ აქ პერიოდში მას შველოდა ეს თანხა. დღეს მას შეიძლება 200,000-ს არ იყოს. ანუ მოდით დავკონკრეტდეთ უფრო. ჩვენ შეხვათაშორის ბარელო ჯორჯიას დაუკავშირდით და ველოდებოდით, რომ დღეს კომპანიის წარმომადგენელი იქნებოდა, თუმცა სამწუხაროდ მათ ვერ მოახერხეს ჩამოსვლა. ანუ კომპანიამ კონკრეტული დახმარება გაგიწიათ. ეს გამოიხატა 50,000 ლარში, რომელიც კომპანიამ. არ. ის უბრალოდ მან გადარიცხა თანხა, ესე იგი ქუთაისის კლინიკაში 15,000 ლარი. ანგარიშ ფაქტური 18,000 უნდა გადაიხადა. გადაიხადა 15,000, ვალად დამიტოვა 3,000, შემდეგ გადაიხადა 20,000 ლარი ინგოროყვას კლინიკაში. 22 უნდა გადაიხადა, 2,000 ისევ ვალი დამიტოვა. შემდეგ ეს 20,000 ლარი ბარვილ ჯორჯიას ხელმძღვანელობამ, ბატონმა აკაკი ლეკვეიშვილმა, ეს თანხა აკრიფა მუშა მოსამსახურეებიდან. ეს თანხა, ეს დადასტურებული ინფორმაციაა. დიახ, მე შემიძლია, აი სასამართლო პროცესი დაიწყება და მე მყავს მე მოწმეები, რომ ისინი არაოფიციალურად, რა თქმა უნდა, დებდნენ მაგ თანხას და ეს 20,000 ლარი პრაქტიკულად მან უკან დაიბრუნა. ამას ისინი უბედურ შემთხვევას არქმევენ. მე კვალიფიკაცია მაინტერესებს, თვითონ კვალიფიკაცია მათ. თუ ეს იყო რაღაცა დაუდევრობის შედეგი, რა კვალიფიკაცია მიეცა ამას და დაზღვეული თუ იყო თქვენი ვაჟი, ესეც მაინტერესებს. არა, დაზღვეული არ იყო. ხელშეკრულება იყო მასთან გაფორმებული. კი ბატონო, ხელშეკრულება იყო, დაზღვევა არ ქონდა. ვალერი ჟღენტი დააზღვიან 2013 წლის 14 იანვარს, როცა ის რეანიმაციულ განყოფილებაში იყო. და კვალიფიკაცია მომხდარის იყო საწარმო, ჩვენ ვაღიარებთ საწარმო ტრამას, მაგრამ ბატონი ლეკვეიშვილი ამას იმიტომ არ აღიარეს, რომ ის მისვლაში არ იმყოფებოდა. მე ვადასურებ, რომ არ იყო, მაგრამ ის დილას 10-ის ნახევარზე გამოიძახენ სამსახურში, აი სხვის მაგივრად. ანუ ეს იყო კომპანიის მხრიდან გამოძახება და არა თავისი ნებით, არა მისულა ადამიანი. ხო, უშუალო თავისი ოპერატორმა გამოიძახა. გასაგებია. ქაბატონო ელზა, მე გთხოვთ, იქნებ მომზადეთ მიკროფონთან. რამდენი წელია რაც გაუქმდა შრომის ინსპექცია? მოგესალმებით. პირდაპირ პასუხზე გადავა. პირველ რიგში მინდა ვისარგებლო შემთხვევით ამდენად ვიზე. მამას ისტორია სამწუხარო შემთხვევა, ფატალური შემთხვევით დასრულდა. ეს მამა იმ 41 დაღუპულ შორის არის, რომელიც 2013 წელს დაიღუპა. საქართველოში მამა შეეწირა 6000 ვოლტს. პრაქტიკულად დაშლილი იყო მისი სხეული, გვამი და მოგვიწია აწყობა. ეს ხო, ნუ კომპენსაციას ვიღებთ. კომპენსაცია ეს არის ჩემი დისწავლის საფასურის გადახდა ყოველთვიურად, მაგრამ ვერაფერი შეედრება იმას, რაც ჩემს გულში ხდება და რაც ჩემმა ოჯახმა მიიღო. ძნიერი ტრავმა, გაუარესებული მდგომარეობა, ჯანმრთელობის მდგომარეობა დედის, დის, ბაბუასი, ჩემი ჯანმრთელობის მდგომარეობა და ამის შემდეგ გამოწვეული უამრავი ხარჯები, რაც ძალიან ძიმედ დააწვა ჩემს ოჯახს, მათ შორის მეც. მე თვითონ კირით ცხოვრობ. ნუ ეს ფინანსურია. ეს მოხდა ქუთაისში, ერთ-ერთ რესტორანში, სადაც მამა მუშაობდა და შეეწირა. თუმცა ეგრეთ წოდებულ ტრამვის ხელფას, რომელსაც ვთქვათ, ასეთ შემთხვევაში იხდის კომპანია, ეს კონკრეტული დაწესებულება იხდის ყოველთვე? ნუ გასაგებია, რომ ეს არ იქნება, ვერანაირად ვერ იქნება საპირწონე იმისა, რაც მოხდა, მაგრამ კონკრეტულ რაღაც თანხას იხდიან ისინი დღემდე? კი, თუმცა ეს მინიმალურია, რაც შეიძლება გადაიხადონ. ერთ-ერთი რაც გადაიხადეს, დაკრძალვის ხარჯები იყო, რომელიც სრულად მაინც ვერ დაფარა და ნათესავების დახმარების იმედად ვიყავით იმ პერიოდში.
კომპანია მაღიარა, რომ ეს მისი დაუდევრობის გამო მოხდა ყველაფერი? Ну, ჯერ საქმე ისევ ძიებაშია, გამძიებლისგან ისევ არ არის დასკვნა დადებული და ჯერ ისევ საქმე ძიება არის. ჯომის ინსპექციის გაუქმებასთან ერთად გაუქმდა რამდენიმე მნიშვნელოვანი კანონი, რომელიც არეგულირებდა შრომით ურთიერთობებს. შრომის ინსპექცია იყო ფაქტიურად ერთადერთი ორგანო, რომელიც იკვლევდა უბედურ შემთხვევებს და დებდა კომპეტენტურ დასკვნას. დღესდღეობით ჩვენ იმიტომაც ვეყნობით შინაგან საქმეთა სამინისტროს მონაცემებს და რაღაც ზოგადი დანაშაულების, ასე ვთქვათ, რაოდენობის დათვლიდან გამომდინარე შემდეგ ვითვლით სტატისტიკას უბედური შემთხვევებისას, რომ სხვა ორგანო არ არსებობს, რომელიც ამას თვალყურს მიადევნებდა. არა და ყველა ქვეყანაში, ყველა ცივილიზებულ და სხვათაშორის არაცივილიზებულ ქვეყნებში შრომის ინსპექცია არსებობს და ისაა პასუხისგებელი სტატისტიკაზეც, პრევენციაზეც, პროფესიული დაავადებების კუთხით, ინფორმაციის მოძიებაზე, ანალიზზე და ხელისუფლებისთვის კომპეტენტურ ინფორმაციის მიწოდებაზე. აქედან გამომდინარე, როდესაც დღესდღეობით საწარმოში, ორგანიზაციაში ხდება უბედური შემთხვევა, თუ ლეტალურად დამთავრდა შემთხვევა, მაშინ ერთვება შინაგან საქმეთა სამინისტროს ორგანოები და იწყება აღიზრება ხოლმე სისხლის სამართლის საქმე და ხშირ შემთხვევაში მთლიანად მიაქვთ საქმე საწარმოდან და პოლიცია, საგამოძიებო ორგანოები დახურულად, ჩაკეტილად აწარმოებენ საქმეს. ისე რომ დაზარალებულს, მისი ოჯახის წარმომადგენლებს, პროფესიულ კავშირებს ხელი არ მიუწვდებათ ინფორმაციაზე, სანამ გამოძიება არ დასრულდება. უკეთეს შემთხვევაში, თუ თქვათ ეს მძიმე შემთხვევა, ამ თქვათ ადამიანი გადარჩა მოკლედ, ხო? მაგრამ დაშავდა და, ნუ, შეიძლება ისე დაშავდეს რომ ამ შემთხვევაში საწარმო თვითონ ქმნის კომისიას, გამოკლე უბედური შემთხვევის მიზეზების გამოკლე კომისიას და იქ უკვე დიდი, ასე ვთქვათ, დავიდარება გვჭირდება და მოთხოვნა რომ ჩვენ ჩავერთოთ, ჩვენი კომპეტენტური აზრი ვთქვათ და ხშირად ხდება ისე რომ არც ვრთავენ კომისიაში და შემდეგ ჩვენი ალტერნატიული აზრის დაფიქსირება გვიწევს, ოჯახს თავაზობ და დაზარალებულს თავაზობ მომსახურებაზე და შეიძლება სასამართლოში გადაინაცვლებს ხოლმე ამ ტიპის დავები. ანუ შრომის ინსპექციას ალტერნატივა არ გააჩნია თქვენ, ასე ფიქრობთ? არავითარ შემთხვევაში ეს იყო დანაშაული თავის დროზე, როცა შრომის ინსპექცია გაუქმდა და დღესაც დანაშაულია, ყოველი წუთი, ყოველი საათი, ყოველი დღე დაყოვნებისა არის დანაშაული. იმიტომ რომ ფაქტიურად რას გვეუბნება დღეს ჩვენ ხელისუფლება, იღებს რაიმ დადგენილებას, რომელზეც თქვენ ახლა საუბრობთ, რომ მოდი ერთი წელი კიდე მაცალეთ რა, შრომის ინსპექციას კიდე ერთი წელი არ შევქმნი და ერთი წლის ბოლოს შევქმნი თუ არა, მაგი კიდევ ნახოთ ცალკე და მანამდე უბედური შემთხვევები რომ მოხდება, მაგის პრევენციისთვის ბოდიში, მაგრამ მოცდა მოგიწევთ. ანუ რა გამოდის, რომ სახელმწიფო უარს ამბობს მისთვის ბუნებრივად და კონსტიტუციით განსაზღვრული ვალდებულების შესრულებაზე. დაიცვას ადამიანები სამუშაო ადგილზე უბედური შემთხვევების რისკებისაგან და არაჯანსაღი სამუშაო გარემოსაგან. რა შეეხება ამ პროგრამას, შრომის პირობების მონიტორინგის პროგრამა, რადგანაც ითვლება ეს არის საწყისი ეტაპი და გარდამავალი ეტაპი, რომელიც გულისხმობს საინფორმაციო კამპანიის ცნობიერების დონის ამაღლებას დამსაქმებლებისათვის და დასაქმებულებისათვის. ამასთანავე გულისხმობს კადრების მომზადებას, ვინაიდან თქვენ მოგეხსენებათ შრომის ინსპექციის დაარსება, როგორც ასეთი მისი ხელოვნური, ასე ვთქვათ, შექმნა კადრების გარეშე, საკანონმდებლო ბაზის გარეშე, კვალიფიციური შრომითი რესურსების გარეშე, ცხადია იმ შედეგს ვერ მოგცემს და ამიტომაც ეს გარდამავალი ეტაპი სწორედ ითვალისწინებს აი ამ საკანონმდებლო ბაზის შემუშავებას, რაც პროგრამის ფარგლებში არის ჩადებული. სამუშაო ჯგუფი უნდა შეიქმნა, სადაც იქნებიან ჩართულები სოციალური პარტნიორები, მათ შორის შრომის საერთაშორისო ორგანიზაცია, რომლის კონტრიბუცია შრომის საერთაშორისო ორგანიზაციაზე საუბრობ, იქნება სწორედ კადრების გადამზადება, შრომის ან მონიტორების, მათი ასეთი სახელწოდებით არიან ისინი მოხსენიებული პროგრამაში, და ის სამუშაო ჯგუფის წევრები, რომელშიც სოციალური პარტნიორები წარმოადგენენ, შეიმუშავებენ საკანონმდებლო ბაზას, მოამზადებენ ასევე იმ საერთაშორისო სტანდარტებს, რომელიც დღეს საქართველოში არ არსებობს, არსებობს მხოლოდ ძველი ნორმატიული აქტები და ამიტომ საჭიროა მისი გადახედვა და ევროპულ. ხო, თუმცა მონიტორინგს ვერ განახორციელებთ, ანუ ეს ერთი წელი გულისხმობს, რომ მონიტორინგიც არ განახორციელდება, უბრალოდ იქნება რესურსების მომზადება და მომზადება საერთოდ მონიტორინგისთვის. და საინტერესოა ის, რომ მოდიში ეს ვიტყვიროთ, საინტერესოა ის, რომ აი ამ პროგრამის ფარგლებში წერია, მითითებულია მიზნებში, რომ არის ახავს ეს პროგრამა საბოლოო ჯამში მიზნად
არც ინსტიტუციების შექმნას, ანუ არც რომის ინსპექციის შექმნას და არც კანონ შესაბამისი კანონმდებლობის მიღებას. მაშინ როდესაც სამუშაო ჯგუფი, რომელიც ამ თემაზე შექმნილია, აპრილში წელიწადი გახდება, რაც შექმნილი იყო ეს ჯგუფი და მუშაობდა იქ როგორც სამინისტროს წარმომადგენლები, დამსაქმებლები, ჩვენ სახალხო დამცველის წარმომადგენლობა და ყველანი ვიყავით შეთანხმებული იმაზე, რომ აი ეს საპილოტე პროგრამის იდეა ახალი არ არის, წელიწადი არის ეს იდეა. Და გასულ წელს უნდა შესრულებულიყო, დასრულებულიყო და შრომის ინსპექციაც შექმნილი უნდა ყოფილიყო და კანონებიც მიღებული. მაგრამ გაიწელა და აგვისტოს თვეში ჯერ კიდევ იყო იმედი, რომ შეიქმნებოდა ეს მონიტორინგის ჯგუფი, მაგრამ უფრო სრულყოფილი სახით და იქ უკვე აუცილებლად იქნებოდა გათვალისწინებული წლის ბოლოსთვის შესაბამისი კანონების მიღება და ინსტიტუტის შექმნა. ეხლა ამ პროგრამით აქ წერია, რომ ჯერ განიხილავე შესაძლებლობას და საჭიროებას კანონპროექტების შექმნისა და შესაბამის ინსტიტუტების შექმნისა. ანუ არც კი დგას აუცილებლობაც კი ეჭქვეშაა დაყენებული ამ დადგენილებით. შესაბამისად, ჩვენ მოვითხოვთ, რომ ეს პროგრამა იქნას გადახედილი და მithumetes ეს არისო შეთანხმებული და არც დისკუსია გამართულა. აქ მეორე პრობლემას მინდა გაუსვა ხაზი, როდესაც შესაძლოა სასამართლომ დაამტკიცოს, ანუ მოიგო სასამართლო პროცესი და სასამართლომ დამნაშავეთ ცნოს კომპანია. აქ ახლა მეორე პრობლემასთან მივდივარ, სარჩოს დანიშნა ვიზე ხდება. სარჩო ინიშნება სარჩო დაკარგულ ოჯახის წევრზე და ასეთად არითვლება დასაქმებული მეუღლე და სრულწლოვანი ბავშვები. ანუ წარმოიდგინეთ, თუ კი ადამიანი, რომელიც დაიღუპა სამუშაო ადგილზე და მას ყავს მეუღლე, რომელიც არის დასაქმებული და ყავს შვილები, რომლებიც არ არიან არასრულწლოვნები, სარჩოს ვერ მიიღებს. ანუ კომპანია დამნაშავედ იქნება ცნობილი, თუმცა სარჩოს დანიშნა ვერ მოხდება, იმიტომ რომ ეს საკანონმდებლო უცნაურობა გვაქვს. მეორე მინდა აღვნიშნო, ანუ მხოლოდ მცირეწლოვანი ან უმუშევარი მეუღლე. აი ქალბატონო, ძან 150 ლარს ვიღებთ. ანუ ერთ შვილის სწავლის საფასო, ანუ ასე ითვლება. ანუ მოსამართლე ითხოვს დამიზუსტეთ ვის უნდა მივცე და ზუსტდება ასე. ან უნდა მიიღოს ოჯახის წევრმა, თანაც აქ ყველა ოჯახის წევრი არ იგულისხმება, ვისი მარჩენალიც იყო ეს ადამიანი, რომელიც დაიღუპა. ანუ ეს არის მეუღლე და შვილები. თუ მეუღლე არ არის დასაქმებული, ამ შემთხვევაში მიიღებს იმ ოდენობის კომპენსაციის ნაწილს, რასაც მეუღლე ხელფას იღებდა და მიიღებენ შვილები სრულწლოვანობის ასაკამდე. აი ეს არის და რაც შეეხება სამთო-მრეწველობაში მომხდარ ფაქტებს, მინდა ერთ რამეს გაუსვა ხაზი. ჩვენი სტატისტიკა გვეუბნება, საუბრობთ აქ 51 კაცზე, დაღუპულზე და ამ შემდეგ, ეს ბოლო 8 წლის ჭრილში რო 417-ზე. ხო, 417. ხო, ვიცი, ეს ბოლო 8 წლის და რო საშუალო რო ავიღოთ, გამონდის რომ თვეში იღუპება 4 ადამიანი და დაახლოებით 7 სახიჩრდება. საქართველოს მასშტაბის ქვეყნისთვის ეს იმნაირი სტატისტიკაა. აქ საუბარი იმაზე კი არ მომიდიოდეს, შრომის ინსპექციას რა ფუნქციები სუსტი კონდეს თუ ძლიერი. პირიქით, ახლა მთელი მთავრობა უნდა იჯდეს ჩაფიქრებული, საიდან დაიწყონ შრომის კანონმდებლობის შეცვლა, რომ აი ესეთ სავალალო მდგომარეობა არ იყოს. შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის დამოკიდებულებით, თუ მოიპოვებ 1 მილიონ ტონა მადანს და დაგეღუპება ერთი ადამიანი, ესე იგი შენი შრომის უსაფრთხოების სისტემა ნორმალურია. და საქართველოში, მაგალითად ტყიბულის ქვანახშირის მომპოვებელი შახტები, წელიწადში მოიპოვებენ 300,000 ტონა ქვანახშირს და ყოველწლიურად იღუპება 4 ადამიანი. ახლა თქვენ გადაიანგარიშეთ და აღმოაჩენთ, რომ პროცენტულად შესაძლოა ჩინეთთანაც კი ვიყოთ ახლოს. თქვენ ფიქრობთ, რომ საზოგადოებაში დისკურსი თავისთავად არის არასწორი, თუ სოციოლოგიურ ასპექტს შევხედავთ ამ საკითხისა? ასე გმოვლობ შემდგომში, რომ ევროკავშირი ითხოვს და ეს არის ვალდებულება, რომელიც ჩვენ რომელიმე საერთაშორისო ორგანიზაციის წინაშე გვაქვს აღებული. ეს ერთი მხრივ არის ნამდვილად სწორი შეფასება, მაგრამ აუცილებელი და თავად უნდა გავისეგზეგანოთ, რომ ეს არის აუცილებლობა, რომელიც ჩვენ თავად საქართველოში გვჭირდება, სწორედ იმისთვის, რომ შრომის ურთიერთობები იყოს დახვეწილი და შეესაბამებოდეს იმ სტანდარტებს, რომელსაც ცივილიზებული სამყარო ერთგულად უჭერს მხარს და თავის საზოგადოებაში და სახელმწიფოში ამკვიდრებს. რა თქმა უნდა, გარკვეული დრო გავიდა იმის შემდგომ, რაც ბატონო გოჩამ უკვე ამასთან დაკავშირებით ისაუბრა, ჩვენ ჩართული ვიყავით ამ პროცესებში, მონაწილეობდით და ვიმედოვნებდით, რომ თავრობა გადაგამდა უფრო კონკრეტულ ნაბიჯებს და დღეს ჩვენ საუბარი გვექნებოდა უფრო მოქნილ, ძლიერ, არა ნებაყოფლობითობაზე, არამედ სავალდებულო ხასიათის რეალურ შრომის ინსპექციაზე. ან თუ ვინმეს არ მოსწონს თავად ტერმინი ინსპექცია, მსგავსი ფუნქციების განახორციელებულ სახელმწიფო ინსტიტუციაზე, მაგრამ სამწუხაროდ სახალხო დამცველი ვერ მიიღებს და ვერ გაიზიარებს თავრობის გამოთქმულ იმედებს იმასთან დაკავშირებით, რომ ეს არის
წინ გადადგმული ნაბიჯი და მოსამზადებელი პერიოდი. მოსამზადებელი პერიოდიც რომ იყოს, მაშინ ამ დადგენილებას ან ცალკე გაწერილ დოკუმენტს თან უნდა ახლდეს ის ვადები და კონკრეტული ღონისძიებები, როგორ უნდა იყოს გაწერილი და რა შედეგებს მივიღებ ჩვენ მათ. წინაღდევ შემთხვევაში გამოდის, რომ ჩვენ ვქნით ორგანოს, რომელსაც აისა თუ ის კეთილინების დამსაქმებელი მოიწევს და შეამოწმებინებს თუ რა მდგომარეობა. ასევე მნიშვნელოვანია ვიცოდეთ და ამის თაობაზე სამინისტრომ არაერთხელ განაცხადა, რომ თითქოს რიგში დგანან ეს კომპანიები და საინტერესოა იცოდეს საზოგადოებამ რა კომპანიებზია საუბარი. არის თუ არა ეს კომპანიები მძიმე და მავნე პირობებში პირობის დამსაქმებლის დასაქმებულებისთვის მიიჩნევა საუბარი. თუ არსებობს შრომის ინსპექცია, არსებობს თუ არა საერთოდ სტატისტიკა, რამდენია ესეთი კომპანია, რომელიც შეიძლება ჩაითვალოს ძალიან მძიმე სამუშაო პირობების ავტომატურად კონე კომპანიებად. ამის სტატისტიკა თუ არსებობს? ამის ერთიანი სტატისტიკა მე გამიჭირდება გითხრათ, რომ არსებობდეს და არ არსებობს და მინდა გამოეხმაურო იმას, იმ ფაქტს, რომ ინვესტიციების მოზიდვა დაკავშირებულია თითქოს სრულიად დერეგულირებულ ბაზართან. ეს არასწორი წარმოდგენა, არ არსებობს დედამიწის ზურგზე არც ერთი კვლევა, რომელიც ამას ადასტურებდეს. და კიდევ ერთი რამ მინდა გითხოს, შრომის ინსპექციის მქონე ქვეყანა შეიძლება ჩაითვალოს თუ არა შემდგარ სახელმწიფოდ? რა თქმა უნდა, ყველა ცივილიზებული ევროპული ღირებულების სოციალური კეთილდღეობის მოდელის ქვეყნები, რომლისკენაც საქართველო გამოხატავს გატოფნას და მისწრაფვის, სწორედ გამოირჩევა იმით, რომ ადამიანის მინიმალისტური შრომის უფლებები არის გარანტირებული. და ერთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხს მინდა შევეხო, ძალიან არასწორად ხდება საზოგადოებაში აზრის გავრცელება იმასთან დაკავშირებით, რომ ასოცირების შეთანხმების დღის წესრიგი მოითხოვს თანდათანობით დაახლოებას, ვეთანხმები ამაში გამოთქმულ მოსაზრებებს, მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმება და ღრმა და ყოვლის მომცველი სავაჭრო ხელშეკრულება არამც არ მოითხოვს, რომ ევროკავშირის სტანდარტებთან მოხდეს შრომის ურთიერთობის მომწესრიგებული რეგულაციების დაახლოება ამაში დამეთანხმებიან ექსპერტები. რა თქმა უნდა, აქ საუბარია ის შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის მინიმალისტურ სტანდარტებზე, რომელიც სახელმწიფომ უნდა შექმნას და რომლისთვისაც სახელმწიფო უნდა იყოს მოწოდებული, როგორც მისი პოზიტიური ვალდებულების შემადგენელი ნაწილი, უზრუნველყოს ადამიანების შრომის უსაფრთხო პირობები. და სწორედ ის ფაქტები, რომელზეც დღეს ჩვენ საუბრობთ და საზოგადოებისთვის ცნობილია, მათი მინიმალისტური რაოდენობა იარსებებოდა და ჩვენ არ ვიცით კიდევ ბევრი ის შემთხვევა, რომელიც ვერ ხვდება იმ რეგისტრაციაში, რომელსაც შინაგან საქმეთა სამინისტრო წარმოადგენს, და არსებობს ბევრი დაფარული შემთხვევა, როცა ადამიანები ყოველგვარი ხელშეკრულების გარეშე შესაძლებელია, ყოველგვარი სამუშაო პირობებზე ზუსტი გაწერილი გრაფიკებითა და ასე რომ ვთქვათ რეგულაციების გარეშე მუშაობენ. და ფაქტობრივად ეს არის ძალიან ცუდი ფაქტი 21 საუკუნის საქართველოში, და შრომის უფლება, ეს არის ადამიანის განუყოფელი და ფუნდამენტური უფლება, და სახელმწიფოს მართებს ამ შემთხვევაში მთავრობას გადადგას უფრო კონკრეტული და ქმედითი ნაბიჯები ამ რეალისტური ინსტიტუციის ჩამოსაყალიბებლად და არა ნებაყოფლობითი მონიტორინგის მექანიზმის შესახებ. მე რამ გამოიწვია ეს ნებაყოფლობითი დადებითი ან ის იმ კომპანიების მხრიდან თანხმობის წერილის შემთხვევაში, ამ პროგრამაში ჩართულობის ესეთი სამიზნე ჯგუფში ჩართულობა, ეს გამოიწვია იმ პირობებმა, თქვენ კარგად მოგეხსენებათ, მე მესმის შრომის პირობებს, შრომის ინსპექციის შესახებ თქვენ ახსენეთ, რომ ნეგატიური წარმოდგენა და დამოკიდებულება საზოგადოებაში არსებობს და ეს სამწუხაროდ ეს ასოცირდება რეპრესიულ საბჭოთა გადმონაშთან, მე იმ კორუმპირებულ ასე ვთქვათ სისტემასთან, და სწორედ ამ სახელმწიფომ გადაწყვიტა უფრო მეტი სიფრთხილით, უფრო მეტი ან მიოპიური დამოკიდებულებით კი არა, ანუ ის ახლომხედველური ხედვით არამედ და დამოკიდებულებით არამედ ის გონივრული ნაბიჯებით მიიყვანოს ეს პროგრამა ამ შრომის ინსპექციის შექმნამდე. და ამიტომაც ძალიან დიდია, მნიშვნელოვანია, და თქმა უნდა, დამსაქმებლების ის მათი როლი, ვინაიდან დამსაქმებლები ამ შემთხვევაში ნებაყოფლობით წამოსული ამ პროგრამაში, ისინი ცხადია არ გეკამათებით იმაში, რა თქმა უნდა, ის კომპანიები, რომლებიც თანხმობას განაცხადებენ ამ პროგრამის ჩართულობაზე, ცხადია მათ ნაკლებად ექნებათ პრობლემები საწარმო ტრამვასთან, იმ შრომის პირობებთან და ასე შემდეგ. მაგრამ რატომ არ უნდა იყოს ეს სამაგებულო ეხლავე? აი დღესვე რატომ არ უნდა იყოს? მე თავიდან ვახსენე, ქალბატონ ნინო, იმიტომ ვერ იქნება ეს ამ
საუწოთა სავალდებულო რომ ამის ინსტრუმენტები ჯერ ქვეყანას არ გააჩნია გამომდინარე იქიდან რომ ამის საკანონმდებლო ბაზა ის კადრები არ აყავს რომ გავიდეს დღეს შევქმენით ინსპექცია ხვალ კადრს ვერ მოვიწევთ რა ტიპის კადრებია საჭირო მე მართლა მაინტერესებს ეს არის იურისტები თავისთავად ხარდია ხო აი მინდა დავასრულო თუ შეიძლება დავასრულებ იმიტომ რომ მინდა უპასუხო ბატონ პატას იმიტომ რომ ძალიან საინტერესო თემებს შეეხოთ ეს ეხებოდა ძირითადად იმ საერთაშორისო გამოცდილებას აბსოლუტურად ჩვენ თანხმდებით არ დავთ იმ საკითხებზე სახელმწიფო პირიქით მოდის და პირიქით ითვალისწინებს და პირიქით აკეთებს დასაქმებულებისათვის დგამს ამ ნაბიჯს რომ გაუმჯობეს ეს მათი შრომის პირობები ისე რომ არ დაფრთხეს და გაითვალისწინოს ბიზნესის ინტერესები და შესაბამისად აბსოლუტურად გეთანხმებით იმაში რომ შრომის ინსპექცია სოფლიოში 152 ქვეყანას გააჩნია და მათ შორის გააჩნია ისეთ ლიბერალური ეკონომიკური კურსის გამტარებელ ქვეყნებს როგორიც არის სინგაპური, ახალი ზელანდია, ჩვენ ამაზე აბსოლუტურად არ დავთ და ჩვენ გვინდა მივიყვანოთ ქვეყანა უმტკივნეულოდ ყოველგვარი იმ გაღიზიანების გარეშე თქვენ კარგად მოგეხსენებათ ბიზნეს ინტერესების, ანუ ბიზნესის უმტკივნეულოდ ვისგან უმტკივნეულოდ ხალხი იღუპება. ორი დღის წინ ლიფტი ჩამოვარდა, ხო? დავასრულე ბატონო გოჩა და ერთია რომ ქნით რაღაცას და უკვე არსებული სტრუქტურები როგორ მუშაობენ, ეგეც კიდე ცალკე საკითხია, იმიტომ რომ არსებობს რამდენიმე სტრუქტურა საქართველოში, სახელმწიფო სტრუქტურა, რომელსაც ევალება, ეხლავე უკვე ევალება სამშენებლო ზედამხედველობა და ევალება განსაკუთრებული რისკის ქვეშ მომუშავე საწარმოებში. ძალიან პატარა რეკლამაზე და მე გავაგზავნებ ისევ საუბარს. იმისათვის რომ ეფექტიანად იმუშაოს შრომის ინსპექციამ ზოგადად, ამისათვის უნდა შემომზადდეს სათანადო ნიადაგი და სწორედ ეს არის სათანადო ნიადაგის დასაწყისი ეტაპი. და რა შეიძლება თვითონ ვადებს თქვენ ძანეთ როდის ეს არ არის ჩადებული ამ პროგრამაში და ეს აწუხებს რა თქმა უნდა ორივე მხარეს, სამივე მხარეს. ამ ვადებთან დაკავშირებით სწორედ ის სამუშაო ჯგუფი გადაწყვეტს, ის სამუშაო ჯგუფი იმჟელებს, რომელიც არის ჩადებული, რომელიც შეიქმნება ამ პროგრამის ფარგლებში და სწორედ ამ სამუშაო ჯგუფმა უნდა, რომელშიც არის პროფკავშირების წარმომადგენლები, დამსაქმებელთა ასოციაციის წარმომადგენლები დედლაინი არის განსაზღვრული და სწორედ აქ არის საუბარი იმ არამარტო ვადებზე, არამედ ინსტრუქციების შემუშავებაზე. თუ როგორ მოხდა შერჩევა თქვენ ძანეთ და ინტერესით, ვინ უნდა იყოს კონკრეტულად იურისტი, ექიმი, ინჟინერი და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ეს იმდანაც სპეციფიური თემაა და სპეციფიური სფეროა. აქედან თქვენი ჩართულობა, მე გულისხმობ ამ სოციალური პარტნიორების ჩართულობა უფრო კომპეტენტურ ინსტრუქციას და უფრო კომპეტენტურ დასკვნებს გამოიტანოთ. იმედი მაქვს ჩვენ გესალმებით, სანამ ალბათ გადავალთ რეკომენდაციებზე, არ შემიძლია რამდენიმე საკითხს არ გამოვეხმაურო, რაც გამოიკვეთა. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის, რომ სახელმწიფო რაღაც პერიოდის მანძილზე სხვადასხვა მხარების მონაწილეობით ამ პროცესს მართავდა, ხო? ეს იყო შეთანხმება, პროცესი, რომელსაც უნდა მოეტანა შედეგად რაღაცა ტიპის რეფორმა. და ყველასთან მოლოდინი არსებობდა ყველას საზოგადოებაში, იმასთან მიმართებაში, რომ შედეგი ამ მუშაობის რეფორმის უნდა ყოფილიყო ინსპექციის შექმნა. პრინციპში დღეს არავინ არ დაობს იმაზე, მათ შორის დამსაქმებლებიც კი არ დაობენ იმაზე, რომ შრომის უსაფრთხოების პირობები არის ძალიან მძიმე საქართველოში და ისინი აღიარებენ მათ შორის საჯარო შეხვედრებზე, რომ მზად არიან რაღაც ტიპის რეგულაციებში მიიღონ მონაწილეობა, ანუ ჩაერთონ აი ამ ტიპის პროცესებში და რაღაც ტიპის შეზღუდვები საკუთარ თავზე გაიგრძელონ. მიუხედავად იმისა, რომ მოლოდინი ასეთი არსებობდა საზოგადოებაში, ჩვენ მივიღეთ არა შრომის ინსპექცია, არამედ საქართველოს მთავრობის სახელმწიფო პროგრამა. რომელიც შეიძლება იყოს საპილოტო პროგრამას. ეს არის მათ შორის საპილოტო პროგრამა, რომელიც შეიძლება იყოს კარგი ქვეყანაში, სადაც არსებობს შრომის ინსპექცია და სადაც არსებობს გარკვეული ჩავარდნები ცნობიერების ამაღლებასთან დაკავშირებით. მაგრამ ქვეყანაში, სადაც ვამბობთ, რომ გვაქვს სტატისტიკა ასეულობით გარდაცვლილი და დაშავებული ადამიანის, სადაც აქაც არიან ადამიანები, რომლებიც საუბრობენ შემთხვევებზე, როცა ისინი გარდა იმისა, რომ მათ ოჯახის წევრები გარდაიცვალნენ თუ დაშავდნენ, ვერცერთი სახელმწიფო მეინსტრიმული სისტემა, ჯანდაცვის, სოციალური დაცვის სისტემა მათ ვერ ხედავს და ისინი არიან შიშულად კერძო კომპანიებთან დარჩენილები და ისინი არ იღებენ არანაირ დახმარებას. და ამ დახმარების მიღება არის ძალიან რთული. ლინა, თუმცა ჯანდაცვის სამინისტრო ამბობს, რომ არ არსებობს რესურსი, ადამიანური რესურსი, რომელიც ამ შრომის ინსპექციას გასწევს. მოძველებულია ის კანონები, რომელიც არსებობდა. არის თუ არა ეს არგუმენტი იმისთვის, რომ რაღაცა ვადა ამ ყველაფრის მოსამზადებლად ჭირდება?
ამ პროექტს. ბუნებრივია, რომ რესურსის პრობლემა იქნება სახელმწიფოში, ასევე გარკვეულწილად არსებობს მატერიალური ბაზის პრობლემა, თუმცა არსებობს მატერიალური სტანდარტი, როგორი უნდა იყოს შრომის უსაფრთხოების პირობები ქვეყანაში. საერთაშორისო სტანდარტი გულისხმობს. მათ შორის ეროვნული სტანდარტი, როგორი უნდა იყოს, მოწესრიგებული უსაფრთხოების პირობები სამუშაო ადგილებზე, ამიტომ სახელმწიფო ძალიან მარტივად შეეძლო ამაზე უფრო ადრე ეფიქრა მათ შორის და ეს რაღაც ძალიან დიდი პერიოდი, რომელიც დაჭირდა თუნდაც აი ყველაზე დაბალი სტანდარტის რეფორმის კონცეფციის შექმნას, ეს პერიოდი გამოიყენებინა და პარალელურად უკვე დაეწყო შრომის ინსპექციის შექმნა. ბუნებრივი არსებობს სავარაუდოდ რესურსის პრობლემა, თუმცა ეს არ უნდა გახდეს არგუმენტი და სახელმწიფო ეს არ უნდა გამოიყენოს მთავარ ბაზისად თუ რაზე აფუძნებს ის რეფორმას. მაგალითად, ამ დოკუმენტში წერია, რომ პროგრამის მიზანია დაეხმაროს დამსაქმებელს იმისთვის, რომ დაიცვას და ადამიანის უფლებები. ამ პროგრამის მიზანი არ არის ადამიანების დაცვა უშუალოდ და ეს ძალიან კარგად აჩვენებს, როგორი არის სახელმწიფოს ხედვა და პოლიტიკა ამ ნაწილში. იგივე სახელმწიფოს წარმომადგენლები საუბრობდა იმაზე, რომ მათ გაიზიარეს ასე ვთქვათ შიშები დამსაქმებლების და ძალიან უცნაურია, როცა სახელმწიფო იზიარებს ჩემი აზრით სრულიად ირაციონალურ შიშს დამსაქმებლების და ის თავის რეფორმას აფუძნებს ამ შიშზე და არა ადამიანების კონკრეტულ მდგომარეობაზე და იმაზე პრინციპში, რაც წერია კანონში და ამ მოთხოვნების შესრულების მოთხოვნაზე კერძო კომპანიების მიმართ. ანუ აქ დაიკარგა ადამიანი, დაიკარგა მისი უფლებები და სახელმწიფო მთლიანად გადავიდა დამსაქმებლის ინტერესზე და თუ აქამდე სხვათაშორის სახელმწიფოს რიტორიკა იყო ის, რომ ჩვენ ვაბალანსებთ დამსაქმებელსა და დასაქმებულს შორის ურთიერთობებს, ეს შედეგი, კონცეფცია, რომელიც მივიღეთ, მთლიანად არის დამსაქმებელზე ორიენტირებული და აქ არ ჩანს საერთოდ დასაქმებული. უფრო მეტიც, თუ შეიძლება დავასრულებ, იმ პირობებშიც კი, თუ ჩვენ ვიტყვით, რომ ეს კონცეფცია შეიძლება იყოს მისაღები, ამ პირობებშიც კი მას აქვს ძალიან ბევრი ხარვეზი, ის ვერ უპასუხებს იმ მიზნებსაც კი, რაც აქვს თვითონ ამ კონცეფციას და სახელმწიფო პროგრამას ჩადებული. მაგალითად, კონკრეტულად პროგრამის მიზანია შრომის უსაფრთხოების ნორმების დარღვევის პრევენცია. რა თქმა უნდა, შეუძლებელია რეკომენდაციით პრევენცია მოხდეს, როცა კანონში წერია, რომ უსაფრთხოების სტანდარტები უნდა დაიცვას კომპანიამ და ეს არ სრულდება. მაგალითად, ერთ-ერთი მიზანი არის, რომ რეკომენდაცია არც არსებობს სავალდებულო ხასიათზე. რა თქმა უნდა, ეს არის რეკომენდაცია, ეს არის რეკომენდაცია და მას არანაირი სავალდებულო ძალა არ აქვს. მეორე, სახელმწიფო ამბობს, რომ ამ რეფორმით უნდა დაინახოს სურათი, რა მდგომარეობა არის ზოგადად საწარმოებში და თან ამბობს, რომ თანხმობის შემთხვევაში შევა ის მხოლოდ მოთხოვნის შემთხვევაში შევა ის კერძო კომპანიაში. ბუნებრივია, ის კომპანიები, რომელსაც აქვს ყველაზე მძიმე მდგომარეობა სამუშაო ადგილებზე, ისინი არასდროს სახელმწიფოს არ გაუგებენ კარტა, არ ეტყვიან, რომ შემოდი და ნახეთ, როგორია მდგომარეობა. ამიტომ სახელმწიფო ერთი წლის მერეც, როცა ეს პროგრამა დასრულდება, არ იქნება მზად, რადგან მას არ ექნება სურათი. მე მგონია, რომ სახელმწიფოს აქვს რეალურად სურათი, თუმცა ეს რეფორმა არის მორგებული დამსაქმებლების ინტერესებზე მთლიანად და იგივე დამსაქმებლები, როცა ამბობენ, რომ მაგალითად თურმე მათ ეშინიათ აი რაღაცა ძველი კორუფციული გამოცდილებები არსებობს ესეთი ინსპექციების და მათი უფლებამოსილების გადამატების ბუნებრივია, ეს შეიძლება არსებობდეს, თუმცა ეს შიში შეიძლება გადაიძლიოს იმით, რომ სახელმწიფომ უნდა დაარწმუნოს ისინი, უნდა ჩართოს პროცესში, რათა მათ საკუთარი მონაწილეობით მიიღონ მათ მონაწილეობა კარგი მექანიზმის შექმნა, რომელიც მაქსიმალურად დაასხოვს უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების თუ გადამეტების შემთხვევებს. მე მინდა ესეთი შიში შეიძლება კონდეს დამსაქმებელს, თუმცა ამ ლოგიკით დამსაქმებელს შეიძლება თქვას, რომ მაგალითად მე არ მინდა საგადასაღადო კონტროლი საერთოდ შემოვიდეს ჩემს საწარმოში. არ მინდა ჩემზე გავრცელდეს სხვადასხვა ტიპის რეგულაციები. თქვას, რომ არ მინდა სწავლა საერთოდ. ხო, მან თქვას უარი იმაზე, რაც პრინციპში უკვე არსებობს და არავის სადაოდ ამას არ ხდის. ესეთი ჭეშმარიტებაა ისიც, რომ შრომის ინსპექცია უნდა საქართველო არის საგამონაკლისო ქვეყანა, სადაც ეს ინსპექცია არ არსებობს და მე როცა ვალაპარაკები სხვადასხვა ექსპერტებს საერთაშორისოს, მათ ვერც კი წარმოუდგენიათ, რომ ამ ქვეყანაში ესეთი ინსტიტუტი არ არის. ამიტომ აი ასეთი გამოწვევების პირობებში სახელმწიფოს პოზიცია, რომ ჩვენ უნდა ავუმაღლოთ ცნობიერება დამსაქმებლებს, არის ძალიან მიამიტური დამოკიდებულება, მაგრამ მე მგონია, რომ ეს არის პრინციპში გააზრებული სახელმწიფოს მხრიდან და მათ დათმეს ეს პოზიციები დამსაქმებლებთან და ისინი გაახდნენ კიდევ ერთი წლის მანძილზე არაუბედური შემთხვევების ჩემი აზრით, არამედ მკვლელობის მონაწილეები, რადგან უბედური შემთხვევა არის მაშინ, როცა ყველა გონივრული მექანიზმი გამოიყენა საწარმოო სახელმწიფოს რომ დაეცხვია, მაგრამ მაინც მოხდა. რა თქმა უნდა, ეს არის უბედური შემთხვევა, მაგრამ ჩვენ როცა ვიცით, რომ არსებობს სამუშაო ადგილები, სადაც ადამიანები ბუნებრივად